ფილმში და მაგლობა სეზონი დაიწყო გარეთ გასვლის ბუნებაში ყოფნის და ალბათ მოიმატა შემთხვევების რაოდენობა. სხვა წლებს რო შევადაროთ, რაღაც მომართვიანობა მომატებულია. მიუცხოვებით თქვენს ტელემაყურებელს, რა თქმა უნდა, საფხუმის სეზონის დაწყებასთან ერთად გაიზარდა რისკი, ესე ვთქვათ, სხვადასხვა მწერებით დაკბინის და შესაბამისად პაციენტების დაინფიცირების და მომართვიანობა ჩვენს კლინიკაში საკმაოდ მაღალი არის. სხვადასხვა მწერების, ეს შეიძლება იყოს ტკიპი, ეს შეიძლება იყოს ვთქვათ კოღო, ობობა და სხვა მრავალი მწერები, რომლებიც ახდენენ პაციენტების დაკბინეს და შემდგომ სხვადასხვა დაავადებების განვითარებას. მიკი, რა არის მთავარი პრინციპები? ანუ ყველა ნაკბენი, რა თქმა უნდა, არ რთულდება, ხო? აქ რაზე არის დამოკიდებული? ეს ადამიანის ტიპზეა და კანის ტიპზეა დამოკიდებული, თვითონ ამ წერზე? აი, რა ფაქტორები არის, რაც უნდა ვიცოდეთ? კი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის რა მოახდენს პაციენტის და ადამიანის კბენას. ეს ანუ ტკიპი თუ არის, ყველა ტკიპი, რა თქმა უნდა, არ იწვევს სხვადასხვა დაავადებებს. ის, რომელიც არის გადამტანი ამა თუ იმ დაავადების, ამ შემთხვევაში ვითარდება კი ბატონო, ამ შემთხვევაში ვითარდება სხვადასხვა ინფექციური პათოლოგიები, მათ შორის გამოყოფთ თქვათ ლაიმის დაავადებას, ყირიმკონგოს ჰემორაგიულ ცხენებას, ტკიპის მიერ ენცეფალიტი. ყირიმკონგოს უნდა ვთქვათ, რომ არის, ხო? კი, არის საქართველოში. კი, საქართველოში არის ეს შემთხვევები, არის საქართველოში ენდემური კერები, სადაც უფრო მაღალი არის რისკი ამ დაავადების განვითარების. რა შეიძლება უშუალოდ ნაკბენს, ანუ ერთი შეხედვით თვალისშეულებით ჩვენ შეგვიძლია ხარისხი კბენის და რაღაც საომარ საშიშროება განსაზღვროთ, თუ ამას სჭირდება გამოკვლევა და რაღაც სხვადასხვა პროცედურის ჩატარება? კი ბატონო, პირველში მნიშვნელოვანი არის, თუ თქვათ არის ტკიპის ნაკბენი, აუცილებლად აღმოჩენილი არის კანზე ტკიპი და მას აქვს სპეციფიური, ასე თქვათ, შესახედაობა, შეიძლება იყოს მისი სახსარი ჩარჩენილი კანში და მის გარშემო, ანუ ნაკბენის გარშემო არის ჰიპერემია, ანუ ეს არის სიცითვე. კანი არის შეიძლება მაგარი იყოს, არის მტკივნეული, ახასიათებს ქავილი. გარდა მარტო ტკიპის, სხვა წერებსაც, რა თქმა უნდა, ახასიათებთ ეს ჩივრნები და შემდგომ შეიძლება მოხდეს გავრცელება აი ამ ჩივრნების, კონდეს ადამიანის ტემპერატურული რეაქცია, კონდეს თავის ტკივილი, კონდეს ართალკი, ანუ სახსრების ტკივილი და ასე შემდეგ. აი, რამდენად მალე რთულდება მდგომარეობა? აი, რაღაცა რა დრო გვაქვს? ან თქვათ, თუ გავიდა 9:30, ბავშვებთან ალბათ განსაკუთრებით ფრთხილად ვართ, ხო? თუ გავიდა 9:30 და არანაირი რეაქცია არ აქვს, უკვე შეგვიძლია 7-ით ვიყოთ. აი, ეს დროის მიხედვით როგორ ვიყოთ? კბენის შემდგომ ხდება ასევე ალერგიული რეაქცია ადგილობრივად, ანუ ის შიგთავსი, თქვათ, წერის შიგთავსი, რაც მოხდება კანში, ის იწვევს ალერგიულ რეაქციას და შესაბამისად აქედან გამომდინარე არის ეს სიმპტომები. მაგრამ თუ ეს წერი და ტკიპი არის გადამტანი ამა თუ იმ დაავადების, ამ შემთხვევაში არა მარტო ტკიპაზე, ვთქვათ, იგივე კრაზანების შემთხვევაში, კუტკრების შემთხვევაშიც, ხო? ვიცით, რომ ეს თავის ნაწილი უნდა იყოს ამოღებული. ამაზე ბევრი მითი არის, გვსმენია, რომ დანის წვერით უნდა ამოიღოთ. აი, რა ვიცოდეთ, ვთქვათ, ნაკბენის შემდეგ, ვთქვათ, ეს ნარჩენი როგორ ამოიღოთ? რა თქმა უნდა, ეს ნარჩენი სახსარი უნდა იქნას ამოღებული დროულად. ძალიან მნიშვნელოვანი არის, უნდა მოხდეს პინცეტით ამოღება, რომ მთლიანად მოხდეს ამ სახსრის ამოღება, ნაწილი არ დარჩეს მასში და შემდგომ უნდა მოხდეს, რა თქმა უნდა, დამუშავება აი ამ ნაკბენის ზედაპირის და თანდათან რამდენიმე საათში შეიძლება გამოთარდეს ალერგიული რეაქცია და რა თქმა უნდა, ყურადღებით უნდა ვიყოთ ამ შემთხვევაში, რომ მოხდეს შესაბამისი ღონისძიებების გატარება, თქვათ, თუ საჭირო გახდება უკვე გადაუდებლად სამედიცინო დაწესებულებასაც უნდა მიმართოს, რომ ექიმის მიერ მოხდეს შეფასება და განსაზღვრა რისკების რამდენად შეიძლება სიცოცხლეში უფასო. ამ შეფასების დროს ტკიპას ნაკბენს მივხვდებით, იმიტომ რომ ტკიპა იქნება, ხო, ორგანიზმში? სხვა ნაკბენი, თქვათ, რაიმე თი შეიძლება ვიცნოთ იგივე კრაზანას ნაკბენი, როგორ განვასხავოთ, თქვათ? და ობობა ახსენეთ თქვენ საუბარში, თუ ობობა საინტერესოა. დიახ, ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, თუ მეტად ტოქსიურია ეს შხამი, რომელიც ჩადის წერის კბენის შემდგომ, ვთქვათ, ობობა შემთხვევაში შეიძლება ძალიან ტოქსიური იყოს და უფრო დიდი უბანი იყოს ჰიპერემიული, უფრო დიდი უბანი იყოს მტკივნეული და შესაბამისად ქავილიც უფრო დიდ უბანზე გამოიწვიოს და თითქმის, ანუ პოპულარული გამონაყარი შეიძლება პუსტულების კი გაჩნდეს. გაჩნია, ანუ რა ტიპის შხამთან გვაქვს საქმე ამ წერებთან დაკავშირებით.
Ai făcut ce șupe, am cuetri gamona care taurus hotel, ai radro sunda sau ide tu cu tirta regiune psihu marteva homoșer, tu m-am avantat și hotta, ase martiva tvert sau ide tu e kimtan. Ai amdros antan rap condes, bau șobi și am tvoa și tu cu at. I rola ti dahmare, bau džahi spiro pe psihu așa iți leba. Rad cum da vi se opretrom, da mohtes să amore pa im nețirnis, da mohtes da mușaba, tu cu atic ne balergul reacția, ce să pomisa antihistaminuri alergii, stați ne-am de comedicamente pismica. Magram ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ვაქცინა ყურადღება რომ თუ გამვითარდება ტემპერატურული რეაქცია თუ გამვითარდება თავის ტკივილი საქსრების ტკივილი და ასევე მნიშვნელოვანი არის შეიძლება გამონაყარმა კბენის გარდა იმ ადგილის გარდა სხვა ლოკალიზაციაც ასე ვთქვათ დაიკავოს ამ შემთხვევაში აუცილებლად დაუყოვნებლივ უნდა მოხდეს ექიმთან მიმართვა რომ შეფასდეს პაციენტის მდგომარეობა და შემდგომ დაიწყოს პროცედურები, ეს იქნება დიაგნოსტიკური, თქვა სხვადასხვა პროცედურები თუ შესაბამისი მკურნალობა. წამდელ გამოსვლებას რო დავაკვირდეთ, ძირითადად რა ასაკის პაციენტების მომართვიანობა არის და სად ხდება ძირითადად დაკბენა? ეს არის თქვა მინდორში, როდესაც გადგან ბუნებაში თუ სახლის პირობებში? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ბავშვებში ძალიან ხშირია, მაგრამ მოზარდ და მოზრდილ ადამიანებში საკმაოდ ესე თქვა აქტიურად ხდება ამ მწერებით დაკბენა. მნიშვნელოვანი არის რომ იმიტომ ხდება საფხუმის პერიოდში რომ უფრო სივრცეში გარემოში ადამიანები მოძრაობენ და აქტივაცია სხვადასხვა მწერების იქნება თუ ტკიპების საფხუში უფრო მეტად არის და როცა ღია ტანსაცმელი ესე თქვათ სხეულს უფრო თქვათ შეხება აქვს გარემოსთან ხდება აი ამ წერების დაკბენა და ამიტომ მნიშვნელოვანია ის რომ ცეც გარემოში მინდორში ტყეში ვიქნებით იყოს დაფარული ღია ფერის ტანსაცმელი გამოყენებული. ძალიან დიდი მადლობა მეგი სტუმრობისთვის, მადლობა რეკომენდაციებისთვის, გისურვებთ. დიდი მადლობა.